Ну, ალბათ ისევ ჩემ მეგობრებს ჩამოვთვლი, ეს ერთი არის პატო, რომელიც ამ ქველმოქმედებასაც ეწევა. ეხა ყველა რატომღაც გადაერთო რეპში და სიმღერაში, რაც ჩემგან შორს ამიტომ მე არ გამომდის და არც არძოს არ გამომდიოდა ეს სიმღერა და კლიპები. კლიპი მარტო ავტომობილებთან დაკავშირებით თუ გამომივა. არიან ბიჭები, ვინც აკეთებენ სხვა სტილის ვიდეოს, ვინც იღებენ მონაწილეობას იღებენ ყველაფერში და იმათ საკმაოდ ისეთ ახლა 100,000 გამომწერიც საქართველოში ძალიან ბევრია. ბევრია 100,000. ერთ-ერთი რაც შემიძლია თქვა YouTube-თან დაკავშირებით, ეხლა რატომღაც ყველას აქცენტი აქვს, ვისაც YouTube-ერობა უნდა, რომ აუცილებლად 100,000 პლუს ნახვა უნდა კონდეს. რეალურად ეგ არ არის რაღაც ნიშნული, საიდანაც უნდა დაიწყო. ანუ 50,000 ნახვაც რომ კონდეს, ეგეც საკმაოდ სავსები საკმარისია იმისთვის, რომ შენ საქართველოში წარმატებული YouTuber-ი იყო. კი, როგორ არა? 50,000 ნახვა, როდესაც ქვეყანა 4 მილიონიანი, ძალიან ბევრი არის. ანუ ესე იგი, შენ რაღაც გარკვეული მასა გიყურებს საზოგადოებას და ეს არის რასაც ყოველთვის ვიძახი ხოლმე, არ არის აუცილებელი მიზანი კი უნდა კონდეს, რომ განვითარდე და ბევრი ნახვა უნდა კონდეს და გამომწერი რა თქმა უნდა ბევრი უნდა ყავდეს, მაგრამ ისევ იმას უბრუნდები, რომ ჩვენი გამომწერები, ანუ ჩვენი მაყურებლების გამომწერები არიან 50%. ანუ 50% უბრალოდ ისე გვიყურებს, გამოწერილი არ აქვთ არხი. 208,000 გამომწერი ყავს და ის 50%-ს რო დავამატოთ, ორმა გდება ფაქტიურად და გამოდის, რომ ეხლა უნდა ყავდეს 400,000 გამომწერი მინიმუმ. ხო და თავარია სტაბილური ნახვები კონდეს YouTube-ზე. ყველაზე თავარი არის ეგ, იმიტომ რომ როდესაც გარღვევები ვიდგავს, აი რაღაც ვიდეო გაგივარდა და სიტყვას დააგროვა მილიონი ნახვა. მაგრამ მომდენო ვიდეოები, აი მეორე ვიდეო და მესამე ვიდეო და გიგროვდება 5000-იან, სიტყვას 10000 ნახვა, ეს არ ნიშნავს, რომ შენ სტაბილურად კარგი YouTuber-ი ხარ. ის ესე იგი უბრალოდ გავარდა ინტერნეტში რაღაცა იყო, რამაც გამოიწვია ამ ხალხის ერთმანეთში გადაზიარება ამ ვიდეოს და ნახვების დაგროვება. ამიტომ რთულია სტაბილურობის შენარჩუნება და თავარი სამუშაო არის სტაბილური ნახვები. კაი, მაშინ ეხა შენ ეგ მომიყევი, როგორი ჩელენჯი იყო და რა სირთულეებთან იყო დაკავშირებული საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბლოგერი და YouTuber-ი რო გამختارიღა. მოდი თავიდან დავიწყებ ისევ, როგორ გადავწყვიტეთ YouTube-ში შემოსვლა. ოღონ მოკლედ ავხსნი და ისე კონკრეტულად. მე მოღვაწეობდი რა თქმა უნდა ავტოსპორტში, კონკრეტულად რივჩში, საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ რაღაც დონეზე უკვე მივახციე ჩემპიონს, აი შესვენება ავიღე, და შესვენება ავიღე 1-2 წელი მე მეთქი უნდა მივხედო ჩემ თავს. ეს მიხედვა იყო ფინანსურად თუნდაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი თანხები არის საჭირო ზოგადად, არა მარტო საქართველოს ავტოსპორტი ერთ-ერთი ყველაზე ძვირიანი სპორტია და უკვე შევატყე ჩემ თავზე, რომ ის мотиваცია აღარ მქონდა, იმიტომ რომ გამარჯვებას სჭირდება, აი, ვთქვი, 100%-იანი мотиваცია და როგორც კი ოდნა მოდუნდები, ну, вардеба, а психологиურად და ემოციურადაც შეჯიბზი აღარ ხარ უკვე. რაცა უნდა კარგად ყავდეს ავტომობილი მომზადებული, შენ ისე ხარ ოლინ, რაღაცნაირად ხარ, რაღაცა ითრგუნები, რაღაც უკვე ის ხალხი რო ბალეში ყავს, რაღაც იზაბები, ანუ ეგ არ უნდა ჭირდეს, უნდა იყოს ჟინით. ამიტომ რო შევატყვე, რომ რაღაც ისე ვეღარ ვიყავი როგორც ადრე, რომ საქართველოს ჩემპიონი რო გავხდი და ეგ რაღაც გუნდი და სიხარულით რომ მივდიოდი და ეს ჟილკა რომ მქონდა ჩემი და დავანგრევ აკაურობას. ცოტა ხანი უნდა შევისვენო მეთქი. ზუსტად ეგ პერიოდი იყო, როდესაც მეორე გიორგი, ანუ ოპერატორი გიორგი, შემეხმიანა და შემომთავაზა კიდევ ერთი ცდა ჩვენი ვიდეოების, იმიტომ რომ ჩვენ ადრე ვცადეთ Windows-ზე სატელევიზიო ყოფილიყო, იგივე საავტომობილო, აი რასაც ახლა ვაკეთებთ, ეზრაევი ყოფილიყო საავტომობილო და ანუ არ გამოდიოდა, იმიტომ რომ სხვანაირად, ანუ ტელევიზია ცოტა სხვანაირად მუშაობდა. სხვა ფორმატია, პა, მოკლე ფორმატია, მეგონი თავისუფლება არ გაქვს, რაც არ გაქვს, მაგრამ კი, იმიტომ რომ მე ესეთი მაგალითებს მოგვიყვანეს, რაც რეალურად სამართლიანი მაგალითი იყო, იმიტომ Top Gear-ს არ უყურებენო ქართულათო, როდესაც ტელევიზიაში უშვებთო და ეგეთი რაღაც რომ მოგვინდესო ჩვენით გავაკეთებთო, ანუ თქვენ არ ხართ საჭირო და ნუ ეგ არ გამოვიდა. ერთ-ერთი პლატფორმა არის YouTube-ი და სანამ გიო დამირეკავდა სამოყვარულო დონეზე, ჩემით გადავიღე, ჩემი სახსრებით, აი სელფით, ეს ტელეფონით, რამოდენიმე ვიდეო, რომელიც YouTuber-ობას არ ვაპირებდი, უბრალოდ რაღაც რო გამეკეთებინა, თავს ვირთავდი, ან თავისუფალ დროს. რა თქმა უნდა, ხარისხიანი არისო, არც პრეტენზია არ მქონია, არც YouTuber-ობა არ მინდოდა, უბრალოდ როგორც Facebook-ი არის პლატფორმა, Facebook-ზე და YouTube-ზეც ავტვირთე. რატომაც ისე დაემთხვა ეს ყველაფერი, რომ გიორგის ეთყობა მაგ პერიოდში ფიქრობდა, რომ აი საათ შეიძლება, საათ შეიძლება რომ დაიწყოსო და პირდაპირ გადავწყვიტე თუ YouTube-ზე დაგვეწო. მითხრა რომ აი შეერხო, იღებ ისე ეს ვიდეოებს ხო ხარ, მრბოლელი ხო და ხან შესვენება გაქვს, მოდი ვცადოთ ეს პროექტი.
კი ბატონო, ანუ რატომაც რაც იდეაში თავის გასართობა დაირჩი ჰობი, იმაზე მეუბნება რომ მე დაგიმონტაჟებ არჩევ მაგას. მით უმეტეს მეგობრო თაი წლებია. ეგ იყო პირველი ნაბიჯი, თავისი იდეები გამაცნო, აი რა ფორმატი შეიძლებაოდა, როგორც იუთუბერი ისე შევსულიყავით YouTube-ზე და არა როგორც ჰობი და გასართობა. მომეწონა და უთანხმდი, სარისკო იყო, ძალიან სარისკო იყო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან უხეშად შემოვედით და ზუსტად მაგან განაპირობა ჩვენი სახელი უხეშად დაირო. აი პირდაპირ ვიძახით იმას, რასაც ფიქრობთ და რაც გვინდა რომ თქვათ. დამოკიდებულები არ ვართ არც რაღაც სპონსორებზე, სიტყვაზე, რისი თქმა გვინდა, არც შეზღუდულები არ ვართ ეს ტელევიზია არა როგორც გვინდა ისე ვაპარაკოთ. Ну YouTube-ს თავისი წესები აქვს და მხოლოდ იმ წესებს ვიცავთ. როში და ის ანუ რეპორტი არ მოგვივიდეს და ასე შემდეგ. დანარჩენი თავისუფლებად, ანუ ხელფეხი ღია გვაქვს და რასაც გვინდა იმას ვიძახით. ფორმატი რა თქმა უნდა ამასაც დავამატებ, იმიტომ რომ ზოგი იძახის რომ აი ნაკლები გინება უკვე ამ ვიდეოებში, ზოგი იძახის რომ აი რაღაც სხვა იუმორი მოაკლდა. გაროცა არხი ვითარდება იმ მომენტში რაღაც არის აქტუალური სიტუაცია, აი უფრო მეტი გინება რო იყო, შეიძლება უფრო მეტი სასაცილო იყო, უფრო ბევრს მოწონდა, მაგრამ როდესაც აუდიტორია იზრდება მარტო ერთ რაღაცაზე კონკრეტულ გინებას ვერ ჩამოეკიდები, ხო? იქ უნდა იყოს ინფორმაციული, უნდა იყოს იუმორისტული, უნდა იყოს შემეცნებითი, რა თქმა უნდა, და ამ ყველაფერს ვანაწილებთ ხოლმე ვიდეოებს, ამ ვიდეოებში. შეიძლება ერთი იყოს რაღაც ექსპერიმენტი და აი სრული სერიოზულობით მიუდგეთ რაღაც, როგორც ვატარებთ ხოლმე ექსპერიმენტებს, ეთი საწვავის ასე შემდეგ, და შეიძლება იყოს რაღაც ისეთი კულტოვი მანქანა იყოს სასაცილო, რომ აი აუცილებლად უნდა იცინო, იმიტომ რომ ის მანქანა ისედაც გაცვეთილია, ისედაც ძველია, სიახლეს ვერაფერს ვერავის ვერ მოუყვები და ხალხს აინტერესებს ჩემი აზრი და უბრალოდ რას ვიტყვი ამ მანქანაზე. ამიტომ ეს რო გადანაწილებული გვაქვს, ბალანსდება ჩვენი აზრი, ანუ ყველა ასაკის კატეგორიას აქვს საშუალება, რომ შემოვიდეს და თავისი რაღაც საერთო ნახოს ჩვენთან. ამიტომ წარმატება უფრო აი მაქედან დაიწყო, რომ ყველანაირ კატეგორიას ვითვალისწინებს, არ აქვს მნიშვნელობა ასაკს, სქესს და ასე შემდეგ. თავარი ქართულად ლაპარაკობს, რომ გავიგოს. ეს მოდი, ძალიან კარგი. თედოს, ეხლა მაინც უფრო ისტორიისკენ რო წავიდეთ რა. რა ასაკიდან დაიწყე მანქანის მართვა? ეგ ზოგადად სიყვარული მანქანის მიმართ, აი გულწრფელად ვიზახი, ეს არ იყო რაღაც ასაკიდან, აი როგორ გითხრა ხო არის რომ მაგასაც უკვე მართოსმაც უმას აიღებენ და მეორე უყარდებათ მანქანა ან სადღაც რომ ნახავენ მეორე უყარდებათ მანქანა. აი რაც თავი მახსოვს, რასაც კი ბორბლები ქონდა ბავშვობიდან 2 წლის ასაკიდან ყველაფერი მომწონდა. უბრალოდ ხა მე 2 წლის ვიყავი, მაშინ ცოტა სხვა სიტუაცია იყო და მარტო საბჭოთა კავშირის დროინდელი მანქანები იყო და ეს ავტოსპორტი და რაღაცები არ იყო განვითარებული. სხვათა შორის დრიფტი ზოგადად როგორც სპორტი რო გავიგე, საკმაოდ დიდი ვიყავი, ანუ ასაკით ვიყავი, ანუ ის თითქმის უკვე სკოლას ვამთავრებდი, ანუ ფაქტიურად მე-9 მე-10 კლასშიც კი თვითონ კონკრეტულად შეჯიბრი დრიფტი არ ვიცოდი რა იყო, იმიტომ რომ აი მაგ პერიოდში მოხდა, ანუ ჩვენ ქვეყანაში რაღაც გარდამტეხი პერიოდი კი არა, აი რომელი წელი იყო დაახლოებით? ეს იყო 2000 ალბათ 8-ს, არა გატყუებ, 2005-დან უკვე უფრო ძრო წამოვიზარდე, მაშინ მივხვდი რომ ეს რაღაცა შეიძლება და გამოსულიყო. ანუ ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე ტელეფონები, ინტერნეტი უფრო განვითარდა, რომ რაღაც დრიფტი ზოგადად სოფლიოშიც ახლა მე არ ვარ გათვითცნობიერებული, მაგრამ მაგ პერიოდში გახდა უფრო მეტად პოპულარული ახალი სპორტია, ხო? საკმაოდ ახალი სპორტია, სხვა ავტოსპორტთან შედარებით, ხა როგორც რალი და ფორმულა 1 და ასე შემდეგ, ნუ იმათან ახლოს ვერ მიდის ისტორიით, იმიტომ რომ საკმაოდ ახალი სპორტია. მაგრამ ეფექტურია და სანახაობრივად ძალიან კარგი. გადავალ რატო ავირჩიე დრიფტი. ხო, აი ძაი კარგია, მშვენიერი. ხო, და იმ პერიოდიდან უკვე შემიყვარდა ეს მანქანები, როგორც კი ანუ მანქანა, ხო, აი ბავშვობიდან სულ ის მახსენდება, რომ რატო მოგწონს მანქანა. უფრო გართობის თვალსაზრისით უყურებ და აი ვიღაცა რომ მოასურებ და მანქანას და რაღაც, ეგ იყო მთელი დატვირთვა, რომ ეს რაღაც სიხარულის, ხო და როგორც კი მივხვდით დრიფტი თურმე არსებობს, იმ დღიდან გადავწყვიტე რომ მე მინდოდა მქონოდა სტატუსი პროფესიონალი მრბოლელის. ეხლა საქართველოს შეიძლება მსოფლიო ჩემპიონი ვერ გახდე, იმიტომ რომ რაღაც არ არის ეგ რთულია, მაგრამ შეიძლება ეგ დღეს დადგეს ერთხელ სადმე საზღვარგარეთ ისეთ ადგილას წავიდე რომ ჩემი ოცნებაა და ეგ მიიღო მონაწილეობა და წარმატებით ვიასპარეზო, მაგრამ ნუ ეს მომავალია.
ის რაც მინდოდა, იმას მივახციე. საქართველოს პირველი ჩემპიონი გავხდი პირველივე სეზონზე. ეს აუ ძალიან დიდი წარმატება იყო ჩემთვის. კონკრეტულ სფეროში, ამ დროს ვინც ავტოსპორტით დაკავებული, ასევე დაემთხვა რომ მაგ წელს 2013-ში ნიჭიერის ფინალისტი ვიყავი, რომ საკმაოდ ეფექტურად მივიღე მონაწილეობა და აი მაგან გაისროლა. მოყევი ერთი მაგ ნიჭიერზე, რა მე არ მაგ ე არ ვიცი ეგ შენზე და მაგით. ნიჭიერში დამპატიჟეს, თავია ვერ მიხვდი რომ დამირეკეს. ხო, მეცი ხა მაგითო კითხე რომ ცოტა მინდა რომ დაგაკავშირო შენ იმასთან. რაშუაში ვიყავი ნიჭიერში, ვერ მიხვდი, მე მეგონა ან შეეშალათ, სხვას ურეკავდნენ, იმიტომ რომ ნიჭიერში ვიცოდეს რომ ან მომღერალი უნდა ყოფილიყავნო. ერთ ადამიანზე იყო დამოკიდებული სტუდიური ჩაწერებია, ხო, იქ არის რაღაც გარე გასვე დრიფტი მე რაშუაში ვანეცი და არო არო ჩვენო ფორმატი შევცვალოთ და პირველი წელი იყო როდესაც ფორმატი შეცვალეს და გადაღებები იყო უკვე გარე სივრცეში ანუ არასტუდიური ამეთ ეზოში რუსთავის ავტოდრომზე და ასე შემდეგ და ჩავედი გვითხრეს რომ აი რა არისო საჭირო შენ მიიღო მონაწილეობა ნიჭიერში აი არაფერი მეთქი ახლა ისეთი საწვავი მეთქი აი იმდენად განუვითარებელი იყო ეს ავტოსპორტი ვერ მივხვდი არა უნდა მომეთხოვა არა უნდა არაფერი ბენზინი ჩავასხოთ და აქ ვარ მეთქი ას შოუს დაუდგა ну პირველივე სამი ეტაპი იყო სულ რა პირველი შესარჩევი მე მოდიოდა უკვე ნახევარ ფინალივით და ანუ დრიფტავდი მაგ თემაში გასაგები ოკეი აი მარტივად პირველი ეტაპი იყო რომ ეს ბაბეტა მარი ბაბეტა ეგ მეხმარებოდა მაგ იმაში ეგ შოუს ერქვა გოგოს გახდა ავტომობილით ესეთი ლენტივით მქონდა შემოხვეული შოურიდან კაბის ეფექტს ტოვებდა და ლენტას ვიჭერდი ხელში, ამ ნაჭრის იყო, დრეკადი, სხვათაშორის მე სხვა შეიძლება სადონ არასწორეთ, იმიტომ რომ დრეკადი იმიტომ იყო, ეს მანქანა ოდნავ მაინც რომ გაიწიოს, ის რომ არ გაიჭიმოს, შეიძლება დავარნილიყო ძირს. კი, კი. ბევრი ნიუანსები ერთად. ეგ იყო საკმაოდ ეფექტური, აი საკმაოდ რაღაც ისეთი გამოხმაურება მოყვა. არ ვიცი რატომღაც ქართულოს ეს მანქანა ძალიან უყვართ. კი, როგორ არა, ეხ გვეთყობა ეგ ქართულოს რომ მანქანები უყვართ. კი. ყოველას უყვა მაგას, მაგის ნათელი მაგალითები ყოველას გვაქვს, აი ყველას ყველა ექსპერტია მანქანაში და ეგრევე აი მაგანაც ეგრევე გაისროლა. ნუ პირველი გავარდა, ეხა აღარ ვიცი რა ვქნა, იმიტომ რომ არ ველოდები არსად გადასვლას, მაგრამ მინდოდა რომ გამოჩენილიყავ პირველად რაღაც ტელევიზიაში რა ჩემი ფორმატით. ნუ გადავედით რაღაც მეორე ეტაპზე ვართ. მისლობი რა უნდა ვქნათ, მეთქი ნახევრად გადმოვალ მანქანიდან მეთქი და ისე ვიდრიფტავ მეთქო და ვერ მიხარ ნახევრად როგორ მეთქი აი კარებზე დავჯდები. ნახევარი ტანი მექნება გადმოყოფილი მანქანიდან და ისე ესე ანუ ეგეთ გომარეობაში ვადრიფტავ მანქანას მეთქი. დონად საკეთებდი? ხო. ეგ როგორო მეთქი განახეფათი. ხო გავაკეთე, აუ ეგ იქნება უმაგრესი, აი უმაგრესი, ნუ გავაკეთეთ ეგ მარტივი შესასრულებელია სხვათაშორის. ხო, მაგარი მარტივი შესასრულებელია. ნახევრად გადმოყოფილი მანქანიდან დონატის კეთება რა ვიცი. ანუ მან რაღაც ნიუსები ხან ფორმაში უნდა იყოს შენს ფიზიკურად, ხა ანუ ძინეწონიანი თუ ხარ რთულია ცოტა, იმიტომ ეგ წნევა გაწევა მაინც ეს მანქანა ეცოს რა უნდა ჩაეჭიდო კარგად და მანქანას მომზადებული იყო ჩემთან თავის არ ჩაქრება ეს პირველ სიჩქარეში რომ დატოვა შევა მთელი დღე იაროს ეს მსვავური მანქანა ეგ ამოვიდა ეგეც საკმაოდ ეფექტური აი დაინგრა ინტერნეტ სივრცე იმიტომ რომ განსხვავებული იყო პერიოდში ხა უცხოელები კი აკეთებენ მაგრამ საქართველოს ქართულიც მოწონთ კი აბა რა მაგაში დავრწმუნდე და აღმოჩნდა ისე რომ ვარ ფინალში და თან პარალელურად ქულებით შეჯიბზე დრიფტი შეჯიბ BMW-ს კლუბი რო ატარებდა გიგიტუღოში მანდაც ანუ ფინალში ვარ რა ერთდროულად ორი შეჯიბში ხარ და აი ახალ წლამდე ხდება ყველაფერი ზუსტად აი ახალ წლამდე ხდება აი ორი ეს და ნუ მიხარი ჭუაზე ვარ თელი სამეგობრო სანათესაო უცხო, აი ვიც იყო ყველა გულშემატკივრს და მიხარია და ნუ იქ ბოლოს გავხდი ჩემპიონი ამ საქართველოს პირველი ჩემპიონი და მე იყო უკვე ნიჭიერის ფინალი. და ნიჭიერის ფინალში რა უნდა გავაკეთე, რომ მეთქი მანქანიდან გადმოვალ და მანქანას დავტოვებ, რომ იდონატოს მეთქი აგაზე ვაფშე ვერ მიხვდე რანაირად ანუ ხო ხტები, ანუ მე თვითონაც არ ვიცოდი, მაგრამ ვიზავე. დაახლოებით ნანახი მქონდა ეგეთი ვიდეო და შესაძლებელია. მთავარი იყო მან ტექნიკურად გაგვემართა ავტომობილი. როლს კეტავ თუ როგორ შე. ხო, ის უნდა ჩაიკეტოს, მე ისეთ კუთხეზე უნდა დატოვო ეს მანქანა, რომ შეიძლება წრეზე დადიოდეს, მაგრამ წრეზე დადიოდეს და თან სხვაგან მიგიგიგი. დავიდეს და ხა ის სივრცე არ გავს სტადიონზე არ ყოფილა, ჩვენ ვიყავით რუსთავი 2-ის ეზოში. არ არის ძალიან დიდი სივრცე. ერთი მანქანა მოვამზადეთ მაგისთვის, ანუ ყველაფერი გვაქვს დადებული ამ ფინალზე რა და თან უკვე ისე წავიდა ეს ვინც გვეხმარებოდა ყველაფრის მოწყობაში ნიჭიერიდან ერთ-ერთი ხალხი გამოყოფილი.
ну ის მეუბნება რომ შანსი არის რომ შენო თუ ვერ მოიგეო მაინც პრიზები მოგეხრებაო ხა ბანკები არიან სპონსორებიო 1000 სპონსორია და უეჭველიო მაგარი მასე იქნებიო რა და მაგაზე მაინც არ ფიქრობ რა ხა ჩემი სახელის რაღაც ოხვეჭაზე ხო აბა რა მოგება გინდა რაღაც ხო და საქამდე მიხვედი გინდა რომ მაგრად გამოვიდე ერთი მანქანა ავაწყეთ და გენერალური რეპეტიცია, გენერალური რეპეტიცია და ძალიან რთული შესასრულებელი, ანუ მანქანიდან გადმოსვლა კიდე მარტივია, მაგრამ მანქანაში რომ ჩაჟდე უკან, ეგ არის ძალიან რთული. იმიტომ მანქანას დაძდევ რა და რაღაც რო იყო, შეიძლება ვეღარ ჩაჟდე. Ну, მოვაწყეთ ეს მანქანაის პულტით ითიშება რამე, რომ მოხდეს რომ ვიღაცას არ გადაუვაროთ. თან ლაივიო, გინდა თუ არა ლაივში უნდა იყოსო, ვერ ჩავწერთო და ისე ვერ გაუშვებთო და დაისტუკა გენერალური რეპეტიციის მანქანა რა. იმდენჯერ მოვარჯიშეს რომ ნუ გაფუჭდა მანქანა რა, ეხლა დაკეტილი დაგეძა და ჩამოიშალა ყველაფერი და მეორე დღეს არის ფინალი. Ну, მოვიყვანოთ ჩემი ზმაკაცის მეორე მანქანა, გადავაწყეთ ეს ყველაფერი იქით, კიდე გენერალური რეპეტიცია, გენერალური რეპეტიცია, ну, არ ჩერდება გენერალური რეპეტიცია, უნდა იყოსო მეუბნები და მეთქი, არ, ну, არ იქნება, ხო აკეთებ, არაო. ობოლაზე მოვიდა, ნანახი ეგ არ ქონდა, წამყვანი იყო და ну, აი რეპეტიციაზე აი დაინგრა იქა ორბასიო შენ მოგებული ხარ და რაღაცა და ის განსაც გამიჩნდა, რომ აი ვიგებ რა, რატომღაც ხო ავდაჯერებული ვიყავი რა და ნუ აღმოჩნდა ისე რომ ფინალმა ის მერისთვისაც გავედი ნიჭიერში მომსა ყველაფერი ის სახელი მომსა ძალიან დიდი ხანი ვიყავით რაღაც ვიყავი ჰაიპში ხალხი მსნოვდა და აუ რა მაგრამ მაგარი შოზოქს პირველი ახსო და გოგო როგორ გახავდე მაგაზე იყო ხომ ეს რა მეხატავებოდნენ მე რა იყო მანქანიდან როგორ გადმოხვედი მე ის და დიდი ხანი გამომყვა ეგ სახელი მით უმეტეს საქართველოს ჩემპიონი გახდი ეგ და ერთადერთი გული რაზეც დამწყდა არასდროს არსად არ მითქვია ის იყო რომ არაფერი პრიზი არ მიმიღია. აი, არაფერი საერთოდ და მეორეს იყო ახალი წელი და ახალ წელს შევხვდი. ერთ-ერთი ის მიხაროდა რომ ნუ ხალხი ლაპარაკობს ჩემზე. ხო, ნუ ეგ მაინც ხომ მეიღე საბოლოო ჯამში ხალხმა გაგიწოდა. ეგ დამეხმარა, ზუსტად აი გაწოდე, ეგ დამეხმარა ზუსტად რომ რაღაც ყურადღება მივიქცია. კი. მაგის მერე ყავდა პირველი სპონსორი ისევ შეჯიბზე, მარტო მე ვიყავი და ბრენდლი მანქანით და მაგის მერე დაიწყო უკვე ჩემი, ასე ვთქვათ, ჩართულობა პროფესიონალურ დრიფტში. ძალიან კარგი. დრიფტს ეხა ისევ შესვენება გაქვს როგორც რატყო. და უფრო ხარ გადართული YouTube-ზე და მე მგონია რომ ძალიან წარმატებით აკეთებ ამ YouTube საქმეს და მგონია რომ ის YouTube-ის განვითარებაში ბევრად მეტი ისა გაქვს რა რაღაცა მომავალი მე რომ მე ჩემი შეხედვიდან რა კი. კი, ეგრეა. ხო. ეხლა იმას რომ დაუბრუნდეთ ისევ შენ ტესტ დრაივებს რა. ეხლა მე მაინტერესებს რაც აქამდე დაგიტესტავს ყველაზე კარგი მანქანა იმ კუთხით რომ აი რეკომენდაცია შეიძლება გავაკეთოთ რა ეს ამ მანქანას თუ იყიდი გასიამოვნებს რა ფასთან მიმართებაშიც და ყველაფერს არ არის აუცილებელი რომ შენთვის იყოს კონკრეტულად რა აი ზოგადად რო თქვა აი გამოარჩიო ისევ ჩემი მეგობრის მანქანა უნდა გამოვარჩიო ეს ფულზი ნომრებით ბევრი მანქანა გადავიღეთ საკმაოდ ბევრი მანქანა ყავს და რატომღაც მაინც ან ჩემი გემოვნებით ის შევიძინე რაც მე მინდოდა მაგრამ აი ხალხს შეიძლება ვერ ურჩიო ეგ მანქანა იმიტომ რომ ძალიან რაღაც სპეციფიური მანქანაა რა სპეციფიკური რაღაც მოვლაჭი შენ ყავს კორვეტი ხო კორვეტი ყავს კი ანუ კორვეტი იმიტომ ყავს და კონკრეტულად ეგ მოდელი რო აი ბავშვობიდან მქონდა ის ჩაბეჭდილი როგორც აი ვინც ავტომოყვარულია მიხვდება აი რაღაც აი რო წარმოგიდგენია გონჩი მანქანა როგორ უნდა იყოს ზუსტად აი კორვეტია ეგეთი რა კი კი ძალიან ეფექტური ვიზუალური და ძალიან დიდი ხანი მეყოლება ეგ მანქანა მაგრამ აი ხალხს ურჩიო ფულს რაშიც დახარჯავენ გასიამონები დარჩებიან რატომღაც ისევ Mercedes-თან მივდივართ რა აი საიდანაც არ უნდა მოუაროთ Mercedes-თან მივდივართ რომელ Mercedes-ზე ერთი იყო ჩვენი მეგობრის GTS-ი, Mercedes-ი, ანუ სპორტული ავტომობილი თუ მინდა, ყოველდღიურად რო შეძლო კომფორტულად სიარულა, ამავდროულად იყოს ეფექტური და თან სტატუსისაც ძალიან მაგარი მანქანა უკავდეს არის Mercedes-ი AMG GTS-ი, აი, ძალიან მაგარი. ბოლომდე ვისი ამოვიდა რა. და ისეთია რომ კომფორტიც აქვს. ყველაფერი ერთია და მეორე მანქანა იყოს საშუალო ზომის SUV, ეს ჩემი მეგობრის ფულზი ნომრაზე რო თქვი, ეს არის GLC 63 მოდელი. რომელსაც ვერ წარმოვიდგენდი თუ შეიძლებოდა ზოგადად კარგი ყოფილიყო. აი, აი GLC რო გესმის, მორიგი Mercedes-ია, მაგრამ აი იმ სიაში შევიყვანე რომ მაგ მანქანას ვიყოლიებდი. ძალიან მაგარი მანქანაა. ყველანაირი. მე მაინტერესებდა, მეტყვი ამ ახალ
ახალი დასახელებით ეს SUV-ები Mercedes-ის GLA-ია, GLC-ა, GLE-ია. ხო, ავირი EMS ვერ გავი. ეს მე ეს ML-ები გადავიდნენ ამ GS-ში. ხო, ამეებზე გადავიდნენ. შეიცვალა ის აღარ არის და GLK-ი კიდე GLK და ძალიან ბევრია. მაგრამ აი GLC-ის გამოვარჩევდი, არ არის ზომი ძალიან დიდი, მაგრამ მაინც SUV-ია. ხო. და უზომო ჩქარი და კომფორტული და ყველაფერი აქვს. ეხა ეს ჩემთვის დონეზე თორე ჩემთვის შეიძლება აი GTS დაუფიქრებლად დაუფიქრებლად ვიყიდი. შეიძლება GLC-ზე ცოტა დაფიქრდე, იმიტომ რომ ფაქტიურად სპორტული ავტომობილის ფასია ძალიან ძვირი ღირს და შეიძლება ეს საშუალო ზომის Jeep-ში, SUV-ში არ გადაიხადოთ ახლა, იმიტომ რომ შეიძლება GTS-ი გერჩევოს. მაგრამ ნუ მე კორვეტი ამერიკული 8 ცილინდრიანები და კაი, 8 ცილინდრი რო ახსენე. მაგარი 8 ცილინდრიანი თუ სუპერ მაგარი თანამედროვე ელექტრომობილი? ო, გააჩნია რა კუთხით შევხედოთ. Ну, მომავალი მაინც მიდის, რომ ყველა ავტომობილი ელექტრომობილი იქნება. რაღაც გარკვეული დოზი დარჩება, შიდა ზრავა, ან რაღაცა კონკრეტული ავტოსპორტისთვის, ან რაღაცისთვის უნდა დარჩეს ყველა ვარიანტი. ანუ არ შეწყვიტავენ უბრალოდ. მე მგონია რომ დარჩება. მოყვარულებისთვის როგორც მინიმუმ დარჩება და პლუს რაღაცა ნაწილში რთულია, ესე სრულად ჩადაცულება რთულია. ანუ არ გააუქმებენ, იმიტომ რომ ის რაღაც დოზა რაც დარჩება შეიძლება 100 წლის მერე, ხო? ის უკვე აღარ იქნება იმდენად მავნებელი გარემოსთვის, რომ ანუ არაფერს აღარ შეცვლის. ელექტროავტომობილი არის უზომოდ ჩქარი, იმიტომ რომ დიაპაზონი არ აქვს თავისი სიძლიერის გამოყენების. ანუ თუ გავს სიტყვას 500 წენის ძალა, 500 წენის ძალა გავს გაჩერებულ წეს. კი, კი, ერთ გაზში შეიძლება 500 წენის ძალა წამოვიდეს. და ნაკლები პრობლემა აქვს. დაჭდა უნდა დატერნო და всё, იგივე წენები გავს. Ну, дрота გამოაობაში, რა თქმა უნდა, ელემენტებიც ფუჭდება, მაგას თავისი მინუსი აქვს და ის როგორც ტელეფონია მარტივად აი თავისი ვადა აქვს იმასაც და მე 100% რომ დატენ ტელეფონს და ერთ დღეში ჯდება და ხუთი დღე ჯდება და ეგრე არის მანქანას მარტივ ჯდება. მაგრამ მე მაინც მანქანას ვთვლი რომ როდესაც სიამონების მიღება გინდა, თუ ხმარ შემოვიდა, თუ რაღაც არ გაუკეთე, არ გადაუკეთე, მაშინ მე მანქანას ფუნქცია ეკარგება. ახლა გადასაადგილებლად ქალაქში რა თქმა უნდა ელექტრომანქანა ჯობია, იმიტომ რომ მინიმუმ სულს რო თავიდავანებოთ გამონაბოლქვის სიწმარე შეზიხარ. ანუ არაფერი არ გაწუხებს. არ გესმის რაღაც თხრიალი გულში წელის ხმა ეგ გამონაბოლქვის. არ გიფუჭდება ზეთი, არ გაგდის, არაფერი არ მომის ელექტრომანქანაზე, მაგრამ ნუ ავტოსპორტის თვალსაზრისით სიამოვნება. შენ მაინც ვერ ვასკელი. კი, კი, ეგ დარ. არ მაგის ხმას არაფერი არ. ნამდვილად მოველოდი მაგნაცელს, ხო. ეხა რო გადავიდეთ ისე ვიცი რა მაინტერესებს და კაი მანქანა კითხეთ, თქვათ რაც დაგიტესტავს ყველაზე კაი რაც არის. რას დაგიტესტავს ყველაზე ცუდი რა იყო? თუ შეიძლება მაგის, მაგრამ შენ პრინციპში გულახდილი ხარ, უხეში ტესტ დრაივი ქვია რა. არ დამალავა. ცუდი რა მოგვეწონა, იცი? თუ კიდე როგორ დაგისო ის კითხვას მე გადავიდეთ მაგაზე. შე რა მანქანას არ იყოლიებდი არასდროს? არასდროს არ დაგიტესტავს, არ დაგიტესტავს მნიშვნელობა არ აქვს. რა აი შანსი არ არის ამას არ ვიყოლე. ну а ძალიან махინჯი მანქანები არის იმასაც კიდე რაღაც ანუ როგორ რაღაცა იცი მანქანა ფინანსებიდან გამომდინარეა. აი, ფული რო არ იყოს მნიშვნელოვანი მაგას, აი პოსტა რო აი ამას როგორ უნდა იყიდო, აი რო ვერ ხვდები საერთოდ როგორ ყიდულობენ მანქანას. აი, რუსულ მანქანას წინაზე შეხვდა ახალი ნივა. ხო. აი, ახალი, აი რო შეხედავ კი თანამედროვეა, მაგრამ რო იცი რომ ფასი შეგიძლია სხვა მანქანა იყიდო, აი მაგას არასდროს არ ვიყიდი, აი არასდროს. ну майнц ისეთია რა გამოცდილებას ვერ დაარქვე მაგას მოღვაწეობას არა რა გამოცდილება მე მაინც მეგონა რომ ბოლოს რაც იყო ეს 05-დან 07-დან 07-დან ოპერატი იგივე დარჩებოდა ეს სურათებიც აი ინტერნეტში გავცეულობ მარტო იგივე ფორმა ექნებოდა უბრალოდ ამ ფრენას დაიწევდა რა რაღაცა არაფერი არ იცვლება მაგას არაფერი არ შეუცვლიათ რამდენი ხალია ხო ну ალბათ მაგას არ ვიყოლიოდი იმიტომ აფერში არ წერია ჩემს სხვა დანარჩენი უკვე ისე არის ისეთი პერიოდი დადგა რომ აი ეს მანქანები რომ არ მოგწონდა ჩვენ ხო მაგალითად რომ ვეძახთით რომ სუსტი მანქანა არაფერში არ წერია შემიძლია თქვა რომ კია ჰიუნდაი ჰონდას რო არ ვაღიარებდით ასევე ალფა რომეოს რო არ ვაღიარებდით აი მანდმედი ვარ ზუსტად ანუ ჩვენ რო არ ვაღიარებთ მაგ მანქანას არ მოგწონს რეალურად ის გვახსოვს რომ ძალიან ცუდი მანქანები იყო დღეს მანქანის გარჩევა ერთმანეთისგან აი ძალიან მარტივად ხდება რა პირდაპირ ვიძახი რა ფასს გთავაზობ ცენტრის უახალ ხმობ და ვიზუალურად მოგწონს თუ არა
იმიტომ რომ ყველა ერთ დონეზეა ტექნოლოგიით და ყველა ცდილობს რომ თავისი მანქანა კარგი იყოს. ერთ-ერთი, აი რა ფაში შეძლებ ყიდვას. იმაგეთი ვარჩე უკვე. ეგ დავაფიქსირე კი. ყველას გონია სადაც ჩერდები, ეს სიტუაცია ყოველდღიური მანქანის რომ გადავაადგილდები, ყველას გონია რომ რაღაც აი 10-დან 0 რაღაცა თუნდა ვიყო და ანუ სულ მაგას ვეუბნები ყოველს რომ მეც ვიღლები უკვე მაგრამ ბრუხუმში და ანუ ყურებში აღარ მესმის უკვე რომ დაძიხარ. და ყოველს ყოველდღიურად? ყოველდღიურად ხა მაინც კორვეტი დავდივარ, მაგრამ ასევე Hyundai-ის Jeep-ი ყავს, რომელსაც გადავაადგილდები სახლი, ოჯახი, რაღაც ახალი მანქანა, რომელსაც არაფერი არ ჭირს. გარანტიაზეა კიდე. აი გონიათ რომ რაღაც X-ის M-ი უნდა მყავდეს. ხო, გარანტიაზეა და ყველაფერს. და გონიათ რომ X-ის M-ი უნდა ყავდეს, რაღაც Jeep SRT უნდა მყავდეს. კი, ანუ ძალიან მაგარია და შეიძლება ეგეც შევიძინო და მყავდეს, მაგრამ ის გამოცდილება რო არ აქვს, აი რაც გღლის, აი ზოგის мотиваცია არის, რომ უხარიათ რომ მანქანაშლიან აწყობენ გადა, აი გული მერევა უკვე, აღარ შემიძლია. ასაგებია. იმიტომ რომ აი ყველაზე კარგი წლები გატარებული მაქვს ელიავაზე. აი მეგობრის დაბადების დღეა ელიავაზე ვიყავე. ჩემი დაბადების დღეა ელი, ახალი წელია ელიავაზე ხარ, რაღაც დამოუკიდებლობის დღეა ელიავაზე ხარ, შეჯიბრია ელიავაზე ხარ. ანუ ეგრე რო არ გამეკეთებინა, იქამდე ვერ მოვიდოდი სადაც ეხლა ვარ რა და უბრალოდ დავიღალე ცოტა რა. გასაგებია. ეხლა ვისვენებ YouTube-ით, აი ვისვენებ სხვა მანქანის ავტომობილს ვიღებთ, მაგრამ ის რო თქვა რომ მე დრიფტიდან ზოგადად წავალ, ან ეგ რა მანქანა არ მეყოლება, გამორიცხულია, იმიტომ რომ მაგის გარეშე უბრალოდ აი არ შემე ვერ წარმომიდგენია. ველოდო ჩვენ დაბრუნებას დრიფტში. რაღაც დოზით კი შეიძლება შოუზე მაინც გამოვიდე, ან რაღაც სადღაც ერთჯერად შეჯიბრებებში მე ღონისძიებებში მონაწილეობა, მაგრამ კონკრეტულად აი საქართველოს ჩემპიონატი რაც არის, ეგ ძალიან რთულია. ანუ ერთჯერადი რო ჩატარდე სიტყვაზე, აი რაღაც გორში ჩატარდა სიტყვაზე, რაღაც გიმხანა სტილი. იქ შეიძლება მოხდე ხა, ჩემი მანქანა თავდება და წავიდე, მაგრამ ის იქვე მთავრდება, ანუ აღარ გიწევს გაგზელება, რაღაცაზე არ ხარ მიბმული, სამოყარულოში გადის მაინც ასე ვთქვათ. ეგეც რაღაცებში აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას, როგორც კი ავტომობილი დამთავრდება, მაგრამ აი შეჯიბრში არ ვიცი, პასუხი არ მაქვს. ეხა კაი, ესეთი ის გამიჩნდა რა, იმიტომ რომ ჩვენი კუთხით, მე უფრო სწორად ჩემი კუთხით ამ YouTube-ზე ყველაზე ხშირად ამ დრიფტს რო გავეცანი რა, მაგროს ეს ეგრევე ამოყარა და მომხდა დადგმული შოუები. დამავიზდა კენ ბლოკი ქვია მაგას, ვინარია, იქ ეგრევე ამოვარდა რა, ეგრევე ხო რაღაცას ასწავლებს. იმაშובה და შენ ხა ორივეს აკეთებ გამოდის რა, ერთი მხრივ იღებ მანქანებს და ტესტავ მანქანებს, მეორეს მხრივ დრიფტერი ხარ რა. ეს ორი რომ დამიქსო, ხო არ გიფიქრია რომ აი რაღაც შენივე YouTube ჩანელზე აი კენ ბლოკის მაგვარი ეგეთი რუბრიკა ან მიმართულება რო წავიდე, სადაც შეიძლება 5 თვეში და 6 თვეში ერთხელ გააკეთო, აი იმ კუთხით რომ არ გინდა რომ სულ ჩართული იყო, მარა აა ოკეი, მაგარი შე რაღაც ისე და სამთქვი ესე იგი რაც არ ულავე თქვა. თუ როგორ დოზით გვინდა უბრალოდ აი რამდენად კენ ბლოკი ზოგადად არის რალისტი, ან რალზე გამოდიოდა. ვერ ვიტყოდი რომ ძალიან წარმატებული როგორც სპორტსმენი ვერა, მაგრამ როგორც შოუმენი პირველი. აი ნომერ პირველი არის და მე პატივს, აი როიციან ხომ რაღაც პოლემიკაში შევდივარ ხოლმე, რომ აუ ვერ ატარებს რალზე ვერ მოიგო, არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანი თუ წარმატებულია, წარმატებას მიაღწია, ესე იგი ის წარმატებულია უკვე ავტომატურად, ხო? სიტყვა წარმატებაში უკვე იმულის ხოლმე წარმატებული ადამიანი. აა მაგას გეგმავთ გვინდა სირთულე ერთადერთი არის რომ ეს ქალაქის და ქუჩების გადაკეტვა ეფექტური რომ იყოს, შეიძლება ხა მაგას მთელი ქალაქი არ გადაკეტო და აუცილებელი არა თბილისში გადაიღო, მაგრამ გვინდა კარგი ეგეთი სტილის ვიდეო გადავიღოთ. ოღონდ ნუ რა თქმა უნდა დრიფტკარი უკანა წამყვანია. კემბოკის ეფექტური კიდე ერთი ის განაპირობებს იმას, რომ 4-ვე წამყვანი მანქანა ყავს, ძალიან ძლიერია და ეს 4-ვე კონსულშეს, როგორც გადატრიალდება. მომენტალური კვამლი გავს. ნუ უკანა წამყვანზე მაინც უკრიდან მოდის კვამლი და ცვიანას ბუხს ვერ აყენებ ეგრევე. ფიქრობ რომ ეფექტური გამოა, საცდელად ერთს მაინც გადავიღოთ. მაგარი იქნება ეგ ზა. ვაპირებთ. მაგარი იქნება ეგ ვაპირებთ. მაგაში ჩვენც ვისვათ, რა ქვია, მოგწონს ეგა და რაღაცა თუ გინდა მე დავუჟდეთ ვისაუბროთ მაგაზე. კიდევ რაღაცა საინტერესო იდეები გავცვალოთ. კაი ეგა. მშვენიერი. ეხა მინდოდა მაინც გადავსულიყავი რაღაცნაირად ჩვენ ინდუსტრიასაც რომ შევეხოთ. მოკლედ სულ არის ხოლმე რა მომხარებლებში, რომ ჩვენ მანქანაში რა ჩავასხა, პრემიუმი უნდა ჩავასხა, რეგულარი უნდა ჩავასხა, ჩემსაც სუპერი უნდა. აი ეს უხეშად ძალიან ის, იმიტომ რომ მე რაღაცა ჩემი ის მაქვს.
წარმოდიე და მე უყურებ რა პასპორტს ჩახედე რაც უწერია ეგ არის რა ყველაზე მარტივი ჩემთვის ეგ არის და მაინც ეხა შენ უფრო სხვა გამოცდილების ადამიანი ხარ და სხვანაირი რეპუტაცია გაქვს რა ეხა და შენ სხვა აუდიტორია ყავს და აი შენ შენი კუთხით როგორ ფიქრობ რა მაინც რამე არის როა თქვა თაღაც ამერიკული მანქანებისკენ ცოტა შეგილი არის ნერვიულო იაპონურისკენ პიპიდიქით უნდა აი ეგ როგორ აგაქვს შენი გამოცდილები და ну идеяში მაინც მანქანასაც უწერია დაახლოებით უნდა ვეცადოთ ის ჩავასხათ მაგრამ მასიურად ეხა ანუ იაპონურ მანქანებზე მით უმეტეს რაც ტურბინიანები არის ну კარგი საწვავი უნდა ჩავასხათ იმიტომ პირდაპირ აი პირდაპირ ჭირდება ეგ ან დარტყმა მიდის ეგრევე ხვდები რა ანუ მარტივად ხვდები ხმა ეწება ამერე არათანაბარი მუშაობა მიდის რაში და ასე შემდეგ ამერიკულ მანქანაში რო ეს ნათქვამიო რაც გინდა ის ჩაასხი, ну თქვა ეგრე არ არის ეხა. აი რაც გინდა ის ჩაასხი. ეს მოხდება ეგრე არ არის. უბრალოდ იტანს ამტანია, იმიტომ რომ ამერიკულ მანქანები გამოირჩევა სიმარტივით. ანუ არაფერი არ აქვს ამერიკულ მანქანას. მანქანა რომელიც სიმარტივით არ გამოირჩევა, ეს არის ევროპული მანქანები. სადაც ანუ აი ერთი ახლობელი მაინც ხავს ვიღაცას რომ BMW-თი არის დატანჯული ან ოდნავწელი Mercedes-ით, იმიტომ რომ იმდენად თანამედროვე მანქანებს უშვებენ. და ანუ ეგ მოგწონს თანამედროვე მანქანებს უშვებენ, რომ იმას ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ. აუცილებლად ზეთი არ უნდა გადაცდეს, იმიტომ რომ გაფუჭდება. არ უნდა გადავაცილოთ ხუნდები, იმიტომ რომ შეიძლება აპონი გაფუჭდეს. არაფერი არ უნდა გადავაცილოთ, იმიტომ რომ ჩეკია ინთებერ, რომ ანუ ამ სენსორები გაქვს, აი ყველა სანტიმეტრში რაღაც არ მოიწონ ჩეკია ანუ სულ რა ყველგან სადაც ვაპარაკოთ ის არის, რომ ეგეთი მანქანა თუ ყავს, თუნდაც Audi იყოს, თუნდაც Mercedes, თუნდაც BMW, რა. ეგ სამი მოდელი ექსან ბრენდი არის დატვირთული იმითი, რომ უნდათ რომ სიახლე მაგათმა შემოიღონ. სხვებს არა აქვს, აი ხა იაპონურ მანქანებს ეგ არა აქვთ. კი, რა თქმა უნდა, ყველა კომპანია ცდილობს იმას, რომ რაღაც კარგი გააკეთონ, თავისი მანქანა გამორჩეული იყოს, მაგრამ მაინც რო გადახედო მონოტონურად მიდიან. ვიღაცა რაღაც გააკეთა, ესენს აკეთებენ. სხვამ გააკეთა, BMW-მ გამოუშვა, ამათაც გააკეთეს, მაგრამ ამ ექსპერიმენტებში ძალიან მარტივად ფუჭდება უკვე ეს მანქანები. ანუ ექსპლუატაციის ვადა აქვს დაბალი. ანუ შეიძლება ეხა ვიზახთი დღესაც, რომ ეს კლასი შეიძლება ისეთ ფასად იყიდო. ხო. რო ანუ შენახვა უფრო ძვირი გიჟდებოდეს. კი, ეგრე არის. მე ჩემი გამოცდილებით ცვლილია. ფასი ძალიან, ანუ ნახევრდება, ცეტნა რომ გამოყავს რაღაც პერიოდში, ის უკვე იმის პატრონს შემდეგი ახალი მოდელი უნდა. ანუ Mercedes და BMW კარგი არის, ცენტრი და რომ გამოყავს. ნახმარი სხვა ბრენდი ჯობია. გაჩნია ყოველდღურად ვიზახი, ხო? ანუ მან უნდა გავითვალისწინოთ საწვავი. ანუ კარგი საწვავი უნდა ვასვათ, კარგი ზეთი უნდა ვასვათ, კაი სითხეები რო არავინ არასდროს არ სწორს, არ სტორმუში და არც გადასემათა კოლოფში და არც ხიჩი სამუდამო როგონიათ, მაინც ჯობია რომ შეიძლება. ეგ მე ვარ ის კატეგორია, რომელსაც მაგნატელში ზეთი სამუდამო მოგონია. მუშაობს, მაგრამ კარგი იქნებოდა რომ შეიძლება. აი რა მეთქვი კი ეგა მე მგონი. მაგ შემთხვევაში კი მოვა კარგია. და კიდე ერთ ვიტყოდი რომ ყველა რატომღაც ქართველი მათ შორის მეც ყოველთვის რათანხაც გვიჭირავს ხელში იმთანხაც ხარჯავ მანქანას. აი ხო, გვინდა რომ იმაზე მაგარი ვიყიდე. აი მანქანის ყიდვას თუ იწებ $5000, ბოლოს ყიდულობ $15000. ანუ ეგ პრობლემაც არის. მაგრამ ნუ ეს ფასების გაძვირება ყველაფერზე, ხა არა მარტო საწოლზე, არა ყველაფერზე ზოგადად ხორება რო გაძვირდა. ну ერთი პერიოდი იყო საქართველოში რომ უკვე შესაძლებელი იყო რომ ყველა სკოლა მანქანა იაპონიიდან და ძალიან იაფა ჩამოდენ. ну ეხლა ფაქტიურად დაკეტილია, იმიტომ ძვირი გახდა და არავინ აღარ უკეთავს. მერე გაძვირდა ყველაფერი სხვა. ცხოვრება გაძვირდა, მარტო საწვავი და ზეთი არ არის, ანუ საჭმლის ზეთი ინდონეზე გაძვირდა რომ შეიძლება მანქანის ზეთი გამოიყენო. ეგ რთულია რა, ანუ მანქანის მოვლა ძალიან რთულია. კი, კი, რთული გახდა და მეც ეგ სუ ის მაქ რა, რას ვაკვირდები ხოლმე, იცი? აა ცენტრის ფასი სიტყვაზე ვიძახი თუ არის რაც 100000, ხო? და 3 წლიან, 4 წლიან მანქანას 50-ად, 40-ად, 35-ად თუ შოულობ, ისე იმის მოვლა და შენახვა ისეთი ძვირი ჯდება, რომ ბაზარმა მაგხელა დისკაუნტი მიცა ახალ გარანტიან მანქანას, რა და ამერიკულ მანქანებზე დავაფიქსირეგა, რომ ცენტრის ფასია რაღაცა კამარო, ხო? რავი, 35, 38-ად, შედი ხარ საიზე 38-ად build your own-ს აძლევ და მშვენიერი და 5 წლის და 4 წლის ეგეთები არის რავი 18-ად, 20-ად, ანუ ამხელა დისკაუნტი არა აქვს რა, ალბათ იმიტომ რომ რაც შენ თქვი რომ საბოლოოში მოულაში ეგეთი რთული აღარ არის, ხო? კი, ამერიკულ მანქანას ანუ რაღაც ანუ ამერიკას სხვა მოთხოვნები აქვს რა. აი მართლა სხვა მოთხოვნები აქვს. აი როგორც ევროპელებსაც ისეთ მოთხოვნები არა აქვს. თავარი ჭიქის ჩასა. აი ევროპულ მანქანას სხვა ჭიქის ჩასადე ბევრს არა აქვს. აი ხა ჩვენ ყავს. გადასაღები მანქანა რაც ყავს. წინ არა აქვს ჭიქის ჩასა, BMW-ა სხვა თქოს. ან ჭიქას ვერდებ. რაღაცას თუ სვავ, აი ეს მიტრიალდი ბოლომდე უკანა საავადმყოფოში ეს ბარივით გადავიდა და იქ უნდა ჩადო ჭიქა. ნუ არა აქვს, ვერ ხვდები რა თუ არა აქვს.
ამერიკულ მანქანა არ არსებობს ოი გარქონდეს. შენ ჭამენ მანქანაში, ცვავენ, ცხოვრობენ მანქანაში და ის სხვა მოთხოვნები აქვს. აი მაგალითად გერმანულ მანქანა ხო, აი 95 წელს გამოშვებული რაღაც Mercedes-ი შეიძლება უფრო კომფორტული იყოს ვიდრე დღეს სენტში ნაკიდი რაღაც ამერიკული მანქანა. აი რო შეადარო, კარგი მოვლილი, შეიძლება უფრო ლამაზი იყოს და უფრო მეტი ფუნქცია ქონდეს, მაგრამ ამერიკულში არის სიმარტივე. ამერიკელები ისეც ასუშვებენ. კი ხა რამდენად კარგია, ვერ გეტყვით ახლა ესეთი ეგემონების ამბავია, მაგრამ ძირითადად ამერიკულ მანქანას წარმოგვიდგენია. რო რამოდენიმე წელიწადში უნდა გახდეს $500, ხო? შენ რომ მიდიხარ კიდულობ სიტყვაზე 40-ად, 50-ად. იციო საქართველოში მერე 100-ად უნდა გაყიდო. ამიტომ ამერიკული მანქანა უკვე თავიდანვე იაფიხებს და მაინც იგივე წაგებაში ხარ, რაც გერმანულში. ხა გერმანულს ოკიდობ $120-ად, $150-ად, მერე რომ მოდიხარ კიდი 50-ად, ამერიკულს იყიდი 60-ად და მერე კიდი 30-ად. ანუ დიაპაზონი მაინც იგივე გამოდის. ეგ არის გემოვნებაზე ვის რა უნდა. მე მაგას მომწონს ამერიკული მანქანები. არის რაღაც კონკრეტული მანქანები, რასაც ვიყოლიებდი და რა თქმა უნდა არის მანქანა, რომელსაც აი არ გავეკარებოდი, იმიტომ რომ არაფერ შეაწერია. ამერიკულები. ამერიკულები. კი. არა, იმ ბოლო დროს მე რასაც უყურებდი, ისინი ვიზუალურად ძალიან მომწონს ეს კამაროები რა. კი. ძალიან მომწონს ვიზუალურად, მაგრამ სულ ეგ მეშინია, მგონია რომ პლასმასის მანქანები არის. პლასმასის არის. პლასმასის არის, ხო, აი ეგა რა, ეს სულ ეგი სამყარო. მან დატვირთვა მთავარი არის კამაროშიც, მასლ ქარებში და ფონი ქარებში და ამერიკულ სპორტ ქარებში დატვირთვა არის ის, რომ რაც შეიძლება იაფად გაყიდონ. აჰა. ანუ შენ თუ გინდა რომ 8 მილიონი მატორი ქონდეს 400 ცხენის ზალ ქონდეს ბლოკირებული ხიდი, რაც სიტყვაზე გერმანელებს აღარ აქვს, ხე და გეტყვი რატო არ აქვს. ასევე ოფციებში გინდა ქონდეს მექანიკური გადაცემათა კოლოფი, ავტომატური გადაცემათა კოლოფი. მაგის ხარჯზე აფუჭებენ სალონს, ან მასალას. ტყავის მაგივრად გაქვს პლასმასი, კარგი პლასმასის მაგივრად გაქვს საშინელი პლასმასი. და ეგეც რაღაცეებს არის თანხა დაზოგილი. მაგრამ 40-ად ყიდულობ ახალ მანქანას. მაგრამ შენ მიდიხარ და 40-ად ყიდულობ 400-500 ცხენისძალიან მანქანას. სულ ახალ მანქანას. სულ ახალ ცენტრი გამგრო მანქანას. გერმანელები სხვანაირად ფიქრობენ. იქ $40,000-ად, ანუ არც შემოგთავაზებ ეგეთ მანქანას ფაქტობრივად არ ყავთ. ანუ ყველა არის კარგი, მაქსიმუმ ყველა დაბალი კომპლექტაციის სუდი ვერსია იყო და აი როგორ 22 23-ად ყიდულობ აი ისეთ მანქანას რომ ანუ არაფერი შეიძლება უკანა ფანჯრები ხონდეს იმაზე ხელზე ასაც ელექტრო რო არაფერი არ აქვს მანქანას და მაგის ხარჯზე არის რომ ამერიკულ მანქანებს ეგ სტატუსი აქვს რომ იაფიანი ბანზი მაგრამ გააჩნია აი მაინც იქ მივდივართ აი ჩემ აუდიტორიასაც სულ იმაზე ველაპარაკები მე რაღაცას ვაფასებ ყოველთვის ვაძლევ მიმართულებას რა თვალით ვაფასებ რა კუთხით ეხლა შენ თუ მარტო აქცენტი გაქვს რომ ჩხარი იყოს და სპორტული იყოს მაშინ ამერიკულ მანქანა იდეალურია მაგრამ შენ თუ გაქვს იმაზე პრეტენზია რომ ამავდროულად უნდა იყოს კომფორტული კარგი ხარისხებით კარგი ხარისხით შეკერილი სალონი და ბევრი რაღაც კარგი მონიტორი ქონდეს და არა ტეტრისი მაგალითად ჩემ კოროჩი როა ციფრები რო კომპიუტერები იყო IBM-ი რო ერთვებოდა ეგრე რო ამოდის ეხა ერთ ვარ გინდა მაშინ უნდა იყიდო გერმანული გადაიხადო 10-ჯერ მეტი იგივე სიჩქარე ექნება რაც ამ ამერიკულს უბრალოდ სალონი გექნება უკეთესი დამთავრდა არაფერი არ შეიძლება ფარი გექნება ლაზერული რომელიც ძლის $5,000 რო გატეხავ კამაროს ფარი არის $100 ანუ ყველაფერს შენ თავზე ირგებ რა აი სადამდეც გაწუნები მეტი სხვა არაფერი არის აი ყველაფერს ტელეფონშიც რა iPhone შეიძლება რაღაცა ბევრი რაღაც პროგრამა გქონდეს რაღაც Samsung-ში ან ნებისმიერ ახალ თანამედროვე ტელეფონში და მარტივად გიფუჭდებოდეს ან რაღაც აპდეიტი აღარ გამოვიდეს და გაფუჭდეს მაგრამ დარეკვი შეიძლება ოსლარიან ტელეფონიდანაც დარეკვი ეგ არის ნახოთ ეხა დრიფტის რო გიყვარს ეგ ვიცი სპორტი გასაგებია და ორი ყველაზე ხურებადი და მდიდარი რბოლა ალბათ არის ფორმულა 1 და ნასკარი, ხო? კი. შენ რომელს რალი ხო, არ ვიცი, არის რალიც მაგაში? კი, რალიც ერთ-ერთი ტოპ ავტოსპორტის სახეობა, აი ტოპ. ფორმულა 1 ნასკარში რომელს აირჩევდი? არა, ფორმულა 1-ს ავირჩევდი ყველანაირად, ყველა თვალსაზრისით, თუმცა ყურებადი სიმართლე არც ერთი აღარ არის, უბრალოდ ეგ სტატუსად დარჩა, ანუ ეგ არის აი როგორ სტატუსია უბრალოდ, ანუ ფორმულა 1 არის კომპანიების სიფუფუნე, ანუ აი ხალხთან აი ფორმულა 1-ის მანქანა რო ყავს, შეხარ სოფლიოში ტოპ რაღაც კომპანიას, დამთავრებული არ, მან მეტი პოლიტიკა არ არის, ეგ არის პრესტიჟი. ნასკარი უფრო ავტოსპორტის სცენარიან, ეგ ანუ მან პრესტიჟი არ არის, ეგ უბრალოდ ამერიკული ნაციონალური რაღაც სპორტია, ნასკარი არის და ერთმანეთს ანგრევენ ამერიკელები და ერთ წრეზე დადიან.
ძალიან რთულია ორივე, ანუ ნასკარი როგორია, რომ მარტო წინ მიდიხარ და მარტივია და ერთხარეს უხვევ, ეგრე არ არის, ანუ ძალიან მაღალ სიჩქარეზე უამრავი მანქანა მიდის ერთად და აი მილიმეტრებში იგიწევს ასპარეზობა, რომ მეორეს გადაასწრო. კი, ნუ ფორმულას ძღოლებს ეძახიან პილოტებს, იმიტომ რომ იქ იმდენად დიდი გადატვირთვა არის ამ შეჯიბრის დროს, რომ ნუ ჯეებიც იზომება უკვე და ჩვეულებრივ პილოტი ხარ ფორმულას ძღოლი. ანუ მაგორში რო ავიღოთ, ეხლა მე მაგალითად ფორმულა 1 აი მირჩევნი, ანუ უფრო პრესტიჟული არის ყველა თვალსაზრისით, ანუ ზოგადი თვალსაზრისითაც პრესტიჟულია, მილიონერი ხარ, ფორმულა 1 ძღოლი ხარ და ისეთ საზოგადოებაში გიწევს ტრიალი, ნუ საოცნებო რო გავს. ნასკარი ჩვეულებრივი ავტოსპორტია რა, უბრალოდ ამერიკული და ამერიკა ეხლა დიდი მასა არის, დიდი ქვეყანაა და ძლიერია, თორე ისე როგორც სპორტის თვალსაზრისით დიდი. ანუ ფულის ნაწილის ალბათ ამერიკის ზომამ და ამერიკის ეკონომიკამ მიცა ალბათ, ხო? აი ნასკარი რო ყოფილიყო სხვა ქვეყანაში არაფერი არ, აი არაფერი არ იქნებოდა. ამერიკაში ხუხდები, აი რაც არ უნდა მოიგონო, ანუ მაინც ხავს მიმდევარი და მაინც პოპულარული ხდება. ბოლიდი გიტარებია ფორმულა 1 2 3 არის. არა, სხვათაშორის. არ მიტარებია. დიდას რო გითხრა, რომ აი რაღაცა ინტერესი მქონდა, რომ წავსულიყავიან სადმე და მეტარები. ანუ ინტერესი ყველაფრის მაქვს, ყველანაირი რაღაც მანქანის ტარების, მაგრამ აი არ მიტარებია. ხო. არა, მეც არ მოვიწყვევი. აი მეც არ მაქვს მაგალითად ეგ. აი ტრაქტორი მიტარებია, ავტობუსი მიტარებია, სატვირთო მიტარებია. აი ფორმულა 1 მანქანა არ მიტარებია. ხო და მეც მეს მაქვს რა. აი ყველა ეს სპორტულებიდან რო აიღო, რალის მანქანა მაგრამ აინტერესებს, მაგალითად გავატარებდი. ნუ ის დრიფტის მანქანებზე ხო ლაპარაკი არ არის. მაგრამ აი ფორმულა 1-ის ბოლიდზე მეც არ მიჩდება. ის რო ჩავიდა, სულ მგონია რომ ხო აი რაღაცა არა მანქანა მგონია რა, პილოტის ტიგა რა, თვითფრენავები უფრო მგონია. ხო, აი მუღამი არ მქონია დიდად რომ არ მოგატყო, აი პირდაპირ ძახი, აი რაღაც. კი, ავტოსპორტი და მანქანა თუ გიყოს, ყველაფერი მოგწოს, მაგრამ იმ დონეზე არ მოწოს ეს ფორმულა 1 რო აი თავი გავიგიჯო და გადავფრინდე სადღაც და რაღაც ფული გადავიხადო და ჩავჯდე და ვატარო, ნუ აი არაფერი. ერთ-ერთი რაც ერთ-ერთი რალი მიმაჩნია, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე რთული, იმიტომ რომ ყველანაირ საფარზე გიწევს და ყველანაირ პირობებში გიწევს ტარება. და რა ვიცი, რალის პილოტები არიან, არის თვითკვლევები, აი ძალიან რთულია. რადგანაც ვერ ვწოდი დრიფტზე, მაგალითად, დრიფტი არის პირდაპირ მნიშვნელობით გართობა, ეფექტურობა, სანახაობა და ზუსტად ეგ მაგან განაპირობა ის, რომ ამ პატარა პერიოდში შეძლო გამხდარიყო ისეთი პოპულარული, რომ დღეს თამამად ვიძახი, რომ შეიძლება ისეთი ფული ვერ ტრიალებს როგორც ფორმულა 1-ში, იმიტომ რომ ეგ მხოლოდ და მხოლოდ კომპანიების ინტერესი არის ფორმულა 1-ში ყოფნის, რომ ეს ფუფუნებას არ მოაკნენ და ყველას დაუმტკიცონ, რომ მაგარი კომპანიები არიან, მაგარი ბრენდები არიან და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მეტი ყურება მაინც აქვს დრიფტს. აი რა კუთხითაც არ უნდა შევხედოთ, რა თვალსაზრისითაც არ უნდა შევხედოთ, დრიფტზე აუდიტორია ყავს, სხვა ავტოსპორტზე ტრიბუნები არის ძალიან. კი, არა, იმიტომ რომ მეც ხარ ავი ყველაზე, თუ მე რამე ავტოსპორტს უყურებ, გამოდის რომ დრიფტს უყურებ. სხვას მე ამდენი ხანი ვერ უყურებ. აი ტელევიზორშიც რო უყურო, სიტყვას იგივე ფორმულა 1-ს, იგივე ნასკარს. იმას აი ხედავ, რომ ტრიბუნები ძალიანია რა. ანუ არ არის რაოდენობა. რას უნდა უყურო ეგეც არ ვიცი. ხო, არაფერი, ნუ აი ხა, აი ესტრები მაგალითად ეგეც შეჯებს, ხო? წრიულ რბოლას. ჩაია რა მანქანა, მორჩა. ანუ ელოდები რა ხდება, ეგ შეიძლება დაიმტრა, შეიძლება ეგ რაღაც ცეცხლები და არა არის არაფერი. დრიფტის თავარი ყველაზე კარგი ის არის, რომ ძღოლი ხო იქვე ამთავრებს ყველაფერს და ანუ არ გრძელდება საუკუნე, ხო? მაგალითად ლემანზე რო გამოდიან 24 საათიო დადიხან, არ ყუდები შეჯიბზე რა, ანუ შეჯიბზე არ ყუდები, ისევ გიხარია იქ დრიფტზე რო ხარ და მაყურებელის თვალყურს ადევნა სტარტიდან ფინიშამდე. ან პირდაპირ აი მოედანი გაქვს სათამაშო და იქ თამაშობ და რა თქმა უნდა ეს იმ ანუ როგორც მაგას ვითვალისწინებთ ხოლმე ჩვენს რა, ჩვენ აუდიტორიას YouTube-ზე რო ვესაუბრებით, ჩვენთან ერთად არიან, თითქოს ისინი არიან test drive-ზე, იმათი აზრი მნიშვნელოვანია და ეს დებატები გვაქვს, ერთმანეთში ვლაპარაკობთ. დრიფტი ზუსტად ეგ არის, აუდიტორიასთან რაღაც დაკავშირებული სპორტია. შენ პირდაპირ შოუს უწყობ იმ ხალხს, ვინც მოვიდა რო გიყუროს და ეგ ემოციურადაც კარგი, ანუ გულშემატკივრობ უკეთესად, ხო? აი ფეხბურთი რატო არის ძალიან მაგარი. იმ სტადიონზე რო ხარ, ყველაფერს უყურებ, ხო? ეხა იქით ცალკე რო გავიდნენ და კარგნაკარგი თამაში ხო? არა, არა, კი. აი ეს დატვირთვა, რომ შენ გინდა რომ მიხვიდე და უბალეშიკო, ავტოსპორტში დრიფტს აქვს ერთ-ერთი ყველაზე მაღალ დონეზე. ეხა იცი რა ვფიქრობდი, ფორმულა 1-ის თანხის და პოპულარობის და პრესტიჟის ამბავი მართალი ხარ, ძალიან დიდად არის გამピრობებული, იმიტომ რომ იგივე თქოს Ferrari, McLaren, Mercedes-ი ჩართულები არიან და მათი ინჟინრების
64 არის ესე ვეძახი რა იქ ხდება ტესტინგი ყველანაირი რაღაცა სასწაული ინჟინრული განვითარების რა და დრიფტს აქვს პოტენციალი რომ აი ხომ დაფიქდნენ წარმოებლები ვთქვა თან რა ხო როგორ არის რაღაცა BMW-ს კუზაოში ვიღაცას Toyota-ს მოტორი უდგას იქ მე მიკასტომებულია რაღაცები და დავაი წავი და 1000 ხენგზალა გააწვი და გავარდ წარმოებლებს შეიძლება რომ გაუჩნდეთ ინტერესი იმისა რომ მოდი ხა ჩვენ დრიფტ კარებიც გავაკეთოთ სპეციალურად როგორც ბოლიდებს აკეთებენ ისე დრიფტ კარები აი ძალიან ცოტა არ ცოტა კი არა ფაქტიურად ისევ ამერიკელებთან მივდივართ იმიტომ რომ ისინი შვებიან მაგა კი ეგენი შვებიან აი ევროპელები როგორც ისე მაგათვის წრიული რბოლა არის ყველაფერი და ფორმულა 1 BMW თუ არის რბოლაში ანუ წრეზე რასაც დადიან და ასევე ნუ ფორმულა 1-ს მანქანები ანუ ბრენდები რო აიღო ეს ბრენდები ანუ ავტოსპორტი არის მაგ ხარეს აი დრიფტზე არავინ არ არის ფაქტიურად მაგრამ ისევ ამერიკაში იმიტომ რომ ავტომწარმოებელი თუ ხარ მაინც ამერიკაზე გაგათვა იმიტომ ყველაზე მეტი მანქანა იწრებს ყველაზე დიდი ბაზარი იქ არის და იაპონელებიც კი მანქანას უშვებენ ამერიკის ბაზარზეა მორგებული ეს იაპონელ მანქანები ამიტომ ამერიკაში უფრო აი ფორდი მაგად მუშაობს მაგაზე თავისი როგორც კი ახალი მოდელი გამოდის აი კემბლოკთან აქვს მე მგონი ფორდ ხო ფორდს კემბლოკთანაც ვანგირინგ ჯუნიორი არის მაგას უახალი მანქანა ანუ ფორდის სახე არის დრიფტში და ძალიან კარგია და ეგრეც უნდა იყოს იმიტომ რომ ნუ შეიძლება რაღაცა მოგწონდეს რაღაც სპორტით იყო დაკავებული მაგრამ სარგებელს ან სხვა ვერ ნახულობდა შეიძლება ხო ეხლა მე შეიძლება YouTube-ზე მომწონდეს რასაც ვაკეთებ, მაგრამ თუ სპონსორი არ მყავდა, თუ სპონსორს რაღაც კარგი არ გაუკეთე, ჩემთან არავინ არ მოვა. ამიტომ კარგი მიდგომა აქვს. ფორმულა 3-ს უყურს ბევრი ადამიანი. ყავს Mustang-ი, Ford-ი აძლევს ამ Mustang-ს. იმიტომ Mustang ერთ-ერთი გაყიდვადი სპორტული კუპი არის, ანუ muscle car-ი და ხალხს უნდება, რომ ისეთი ვეყავდეს. მე რო ვიყო მანქანა წარმოებული, სერიოზად ვიფიქრებდი იმაზე, რომ თან მითხოთ სპორტული კუთხით თუ მაქვს მოდელები, სერიოზად ვიფიქრებდი იმაზე, რომ დრიფტში ჩვენ რაღაცა მანქანა და რამე გუნდი მაინც ანუ ამერიკული ბრენდები უფრო აქტიურობენ რა, Chevy Performance რაც არის, ეგენიც აი ბოლომდე არიან, Corvette-ით, აი დაანგრი ეს ყველაფერი სხვათა შორის იმ მოდელით რაც მე მყავს, ნუ გადაკეთებულით რა თქმა უნდა, მაგრამ აი ბოლომდე არის მაგეთი და ამერიკელები უფრო აი დრიფტზე, დრიფტ ყურადღებას აქცევენ უფრო. სანახაობრივია, შოუა, ბილეთი გაყიდვადი არის და იმიტომ რა, მაგრამ თავისივე მანქანები მონაწილეობენ იქ და სხვა ქვეყნებში არ მაგარი მანქანები ყავთ, აი რუსეთის მაგრა, რა ვიცი დრიფტი პოპულარულია კოსმოსში არის. ფოტოშოპს ერთი წლის სხვაობით დაიწყო საქართველოში დრიფტი და რუსეთში და არა, ნუ ეი ბაზარი დიდია. ხო, მაგას ვიძახი, თორე ხა ძღოლები პირდაპირ ვიძახი ერთი და იგივე მანქანით ჩვენ ვართ პირდაპირი კონკურენტები მაგათი. უბრალოდ ხა იმათი გუნდი, იმათ შესაძლებლობა ქვეყნის შესაძლებლობა იქა ორ სპონსორები და ის სხვა სხვაგან იგივე ჩვენ ხო ვართ დრიფტში, ჩვენ რო იგივე ზომის ბაზარზე ოპერირებდეთ. როგორიც ვქვათ, იგივე გინ რუსეთი, იგინ ამერიკა, ზომაში ხო? ჩემი ბიუჯეტი ხო რა, ვაფშე რადიკალურად განსხვავებული ხო? წავიდოდი და მანქანას კი არა რავი, რასაც გინდა იმას აგიწყობდი, ოღონდ ჩემი გერბო. კი ბატონო, აი ზუსტად მაგას ვიძახი რა, ანუ ზოგი ვერ შეიძლება ეგეთ საქართველოსში მაგიტომ არის ავტოსპორტი რთული და ანუ ზოგი წკინს ხოლმე მაგას რო ვიძახი, რომ მე ვიძახი ერთ-ერთი გამოსავალი მაინც დრიფტში არის, იმიტომ რომ დრიფტში ხალხი მოდის, ანუ შეიძლება ადამიანს უყვარდეს რაღაცა თუნდაც ის ფორმულა ალფა რომელიც სტარდებოდა და რაღაც მაგრამ ხალხი დრიფტში შეგიძლია ბილეთები გაყიდო რა მიზერულ ფასად არა შეგიძლია გაყიდო მაგას ვიძახი დრიფტში რაღაცას გააკეთებ ანუ იმ სპონსორისთვისაც სპონსორს დაინტერესებს რომ ეს ხალხი გიყურებს თუნდაც რო არ მოვიდეს ინტერნეტიდანაც გიყურებენ და სხვას არ უყურებენ რა არა მაგდათ ამიტომ გამოსავალი მაინც დრიფტში ეს ეგრე მგონი ავტოსპორტი იმდენად ძვირიანი სპორტია ქვეყანაც უნდა უწყობდეს ხელს ანუ გულისხმობ იმას რომ თვითონ ქვეყანა უნდა იყოს ძლიერი და ჩვენ კი არა ავტოსპორტი არ არსებობს აზერბაიჯანში არ არსებობს სომხებს არაფერი ავტოსპორტი არ აქვთ ხო პირიქით ჩვენთან ჩამოდიან და შეიძლება ჩვენთან გამოდიან ამიტომ საწუწუნო არ გვაქვს ჩვენთან რაღაც მაინც კეთდება იმ დონეზე რომ თუნდაც თქვენი გუნდი და მეც როცა ვიყავი და ეს ხალხი ვინც არის დარჩენილები მაინც თავაზობენ ხალხს იმას რომ მივიდნენ და შეჯიბრზე რაღაც შემატკივრებას კი და თან ეხა რა ვიცი კარგი ივენთი ერთ-ერთი ეტაპი აქ ტარდება საქართველოში და საინტერესო პოპულარიზაციის ეს მაგას ველოდები აი არ ვიცი მე ძალიან ისე ველოდები ტოპ სოფლიო დონის დრიფტერები ჩამოდიან და აი არის ემოციები შეიძლება ისე დაიხარჯო ბალეშიკობი და გულშემატკივრობით რომ საერთოდ აღარ მინდოდეს იგამოსვლა რა აი სიამოვნება ერთია როდესაც შეჯიბრის სახე აქვს ნებისმიერ თემას იქ მაინც დაძაბული ხარ რა კი აბა მე გულშემატკივრობ ჩვენებს რა ძალიან კარგი შვენიერი შენ ხო არ გინდა რამე თემაზე გადასვლა შენ ხო არ გექნება რამე
სათქმელი. კი, ერთს დავამატებდი. ჩემი თავიდან გამომდინარე, რომ მითუმეტეს თქვენთან რო ვარ, კარგი გუნდი ყავთ სოკარის დრივში და მაგაზე მინდა სხვებსაც მოუწოდო, რომ ჩაერთონ ზოგადად. არ არის აუცილებელი მაინც და მაინც რაღაც ავტოსპორტში ჩაერთონ. უბრალოდ თავის სფეროში ჩაერთონ და ვიღაცებს ხელი გაუწოდონ და ეხა ვიტყვი რატო არის ეს კარგი და მომგებიანი. რა იმედ გაცრუებას არ მქონია ცხოვრებაში და ძალიან ბევრი მქონდა ჩემი სფეროდან გამომდინარე. უკვე იმ დონეზე ვიყავი, რომ ბოლოს სახლში იყო საუბრები, რომ საქართველოში ცხოვრობ და ავტოსპორტი არ არსებობს და შეეშვი ამ მოცნებას და რეალურ სამსახურს მიხედე. რაც არასდროს არ მინდოდა, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი, ეთყობა. არ არის შენი საქმე, არ გიქცე ამონებს. აი, არ გამომდის. არ გამომდის. რაც არ უნდა მოვინდომო, 1-2 თვე და მე მოტივაცია მიდის. შეგულებას იღებს მოტივაცია. ამიტომ სანამ ჩემით, ჩემი თავი არ შევქმენი, შეუმჩნეველი ვიყავი, ან ფაქტიურად ვერავინ ვერ მომჩნევდა. მაგრამ ამ პერიოდში ხა დღევანდელი გადმოსახედიდან ყველამ შემომჩნია. მაგრამ ისევ ჩვენ მივედით იქამდე, რომ ყველა შევემჩნიეთ. და სულ მაინც სულ ვერ ხედავ ვერ ფეთ, პირიქით არის კარგი. Ну, ლოგიკურიც არის. ამიტომ ყველამ რო ბოლომდე არ იწვავოს და ექსპერიმენტები არ ატარონ, რაღაცა პოტენციალს შესაძაც ხედავს დიდი კომპანია, შეუძლია რო ის კი, წაახონ თავისთან რაღაცა გაალამაზონ. ერთად გაიზარდონ მე რა, აბა. კარგად ჩააცვან, ამაში გულისხმობ რო მიხედონ იმ სფეროს. ტანსაცვლას არ გულისხმობ რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი მუშაობს იმაზე, იქნება კარგი კონკურენცია. როდესაც მე დავიწყე YouTube-ი გიოსთან ერთად, თითქმის უკონკურენტოები ვიყავით, შემოვიდნენ ხალხი, სხვებმაც დაიწყეს ეს კარგია, მივესალმები და ყველგან მაგას ვიძახი, რომ არ არსებობს ეხა თავისუფალ სივრცეში სხვა არ მიიღოს მონაწილეობა. ანუ გიწევს ადრე თუ გვიან, ეხა კონკურენტი შემოდი და ბოლოს და ბოლოს მოდის ის პერიოდი, რომ შენ თვითონ აღარ გინდა წასვლა გინდა და გიხარია რა სხვა გააგრძელებს მაგას. როგორც ტოპ გიარი დაიხურა, ნუ უყურებ ახლა ალტერნატივას, ეძებ რო კარგი შოუები ხო, ნახო, სხვა ტოპ გიარი თუნდაც. ამიტომ კომპანიები, როდესაც ჩართულები არიან თუნდაც ავტოსპორტში, თუნდაც სხვა სფეროში, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმის, რომ სხვებმაც დაიწყონ და სარგებელი არის იმაში, რომ ისევ კონკურენტუნარიანი, როდესაც ხარ, მაშინ იწყება ყველაფრის სარგებელი და მონდომება. მარტივი მაგალითი არის ჩემი თავი, ან მაგალითად მომყავს ხოლმე ჩემი თავის, ხო? და ოდესაც ჩვენ ხედავთ, რომ სხვა YouTuberები არიან, мотиваცია ისევ იწევა, რა თქმა უნდა, YouTube-ის თვალსაზრისით ვიზახი და უფრო რაღაც კარგ ვიდეოებს და უფრო ძლიერაც ვაჩენ ჩვენ თავს და იგივე შემიძლია ვთქვა, რომ სხვა არიან ბიჭები, რომლებიც აი წლების მანძილზე გამოდიან დრივზე და არ ყავს სპონსორი რა. არ ყავს სპონსორი და ფულს ეს мотиваცია ვარდება, ეხლა სიტყვაზე მათი კაცინა რომ ხუთი კაცი დარჩა შეიძლება საერთოდ შეჯიბრი აღარ შეგეს. კი, სანახა ზუსტად ეგ არის. ის ელემენტარული თანხა რომელიც გონიათ რომ კოლოსალური არის და რაღაცა 2000 და 3000-ზე რო გიჯდებიან, ეგ არის არაფერი. ისევ შენთვის კეთდება და ვიღაცას ფულს არ ჩუქნი, შენ მაინც იღებ იმ 3000 ლარის და 1000 ლარის 2000 ლარის პიარს რეკლამას. ამიტომ ყველას მოუწოდებდი რომ 100% მოყვები. თან მაგის გარდა ინდუსტრიაში ერკვევი რა. შე რა არ უნდა იყოს იქ ადგილზე. ადგილზე უფრო ჩანს რა და ადგილზე უფრო ისმის რეალური ხმარა ხდება ინდუსტრიაში და შენ თუ იმ ხალხთან არ ითანამშრომლო და იმ ხალხთან ერთად არ გაიზარდე, ასე ვთქვა, ხო? შეიძლება დაკარგო ფილი, ხო, ასე ხდები საზოგადოების აზრს ვერ მოისმენ, ხო? ანუ არ იცი რა ხდება, ხო? ყველაფერში გჭირდება ესო შენი კარგი მხარე წარმოაჩინო, ოღონდ ვიღაცას მეშვეობით. არ არის ველოსიპედის გამოგონება და ბორბლის გამოგონება ახლა საჭირო და ვიღაცის ზებნა რომ შენი შექმნა. არსებობენ ეგეთი ხარიან და აკვირდი მოუსმინე ნახე შეხედე. კი, ანუ მეც ვერ დავამატებ, ეგ საჭირო არის, ეგ არის საჭირო.